Սենակის გამგებელმა Մედიას ბოლო 2 წლის განმავლობაში Սենակის რაიონში განხორციელებული პროექტები მეორე წარუდგინა. მის ინფორმაციით Սენაკში ნაციონალური მოძრაობის ანტიკორუფციულ კომისიას მოსახლეობა შეცდომაში შეყავს, ამიტომ მან ანგარიში მოსახლეობას კიდევ ერთხელ გააცნო. მისი განცხადებით Սენაკში 250 ობიექტზე 77 პროექტი განხორციელდა და მათი ჩამორიგირებულობა 16 მილიონ ლარს აღემატება. Ենახში განხორციელდა დაახლოებით 17 მილიონამდე ინფრასტრუქტურული სამუშაოები, 77 ინფრასტრუქტურული პროექტი განხორციელდა 520 ობიექტზე, მათ შორის 55 ქუჩაზე მოასფალტა ასფალტი, როცა არასოდეს რომელშიც არასოდეს არ იყო ასფალტის საფარი, დაწყებულია და მიმდინარეობს წყალსადენის სამუშაოები, წყლის რეაბილიტაციის სამუშაოები. კიდევ ერთხელ გაუსვამ ხალხს, რომ მაშინ სამ დღეში ერთხელ მიეწოდებოდა 1 საათით წყალი ქალაქს, დღეს უკვე 18 საათით მიეწოდება.